წმინდის ეკლესიის რესტავრაცია დასასრულს უახლოვდება ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი გურჯაანში მდებარეობს. სარესტავრაციო სამუშაოები დღეს კულტურული დაცვის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებმა მოინახულეს. ხელისუფლება დარწმუნებულია, რომ რესტავრაციის შემდეგ ყველა წმინდის ტაძარი კახეთში ჩასული ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი სანახაობა იქნება. გურჯაანში მდებარე ყველა წმინდის ეკლესიას 2 წლის წინ კვლევის შედეგად იმაზე მეტი ბზარი აღმოაჩნდა, ვიდრე რესტავრატორები ელოდნენ. ამიტომ ეს ძეგლი საქართველოში მდებარე ეკლესიებიდან ყველაზე რთულად სარესტავრაციო ტაძრად მიიჩნეოდა. მიმდინარე აღდგენითი სამუშაოები დღეს კულტურული დაცვის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებმა დაათვალიერეს. საძირკვლები გამაგრებულია, კონსტრუქციები გამაგრებულია, ძეგლს დანგრევა აღარ ემუქრება. ძეგლის სარესტავრაციო პროექტის პირველ ეტაპზე სამხრეთისა და დასავლეთის კედლების საძირკვლები გამაგრდა. აღდგა მეორე სართულის ჩანგრეული კამარები. ძეგლის გამარეობა იყო ფაქტიურად უმძიმესი და მას ყოველდღურად უკვე ჰქონდა საშიშროება იმისა, რომ ჩამოშლილიყო. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 2010 წელს ჩვენ დავიწყეთ ძეგლზე საფუძვლიანი კვლევითი სამუშაოები. რიყის ქვით აგებული გურჯაანის ყველა წმინდის ეკლესია ერთადერთი ორგუბათიანი ტაძარია საქართველოში. ტყეში ჩამალული ეკლესია ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთ უნიკალურ ჯვარ-გუმბათოვან ნაგებობად მიიჩნევა. ძველად არაფერი არ დაწერილა ამ ტაძრის შესახებ და არც წარწერები არ გააჩნია ამ ტაძარს და ეს ტაძარი თავისი არქიტექტურით ყვება თავის ისტორიას. კულტურული დაცვის ეროვნული სააგენტოს დირექტორის განცხადებით, აღდგენილი ტაძარი კახეთში მომლოცველებისა და ტურისტებისთვის კიდევ ერთი საინტერესო კერა გახდება. გახდათ სიძველეს ცოდნეთა თაობების ოცნება, რომ ვაჩნაძიანთა ყალაურის ღვთისმშობლის ტაძარი გამაგრებულიყო და ის დიდი ხნის პრობლემები, რომელიც ტაძარს ჰქონდა და მის ნგრევის გარდაუვალობას ხმნიდა, მოშუშებულიყო. ტაძრის რესტავრაციის ბოლო ეტაპი გუმბათისა და ტაძრის მკლავების გადახურვა იქნება. სარეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე თვეში დასრულდება.